ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი იყო შეიძლება ითქვას, ბოლო ორი წელიწადი განსაკუთრებით, სანამ ეკონომიკა დოღილის ტემპერატურამდე მივიდოდა, შესაბამისად, რო ვთქვათ, რომ აი რამე კონკრეტული სტრატეგიული პროექტი გამოგვახსენდება, გარდა დაანონსებული 10 წლიანი ეკონომიკური განვითარების გეგმის, რომელიც არ ვიცი, მეგონი არავის ნანახი არ აქვს, თუ არ ჩართული ცალკე პრეზენტაციებს სამინისტროების დონეზე და რაც შეეხება, ვთქვათ, ყოფილმა მინისტრმა, ფიქრობ რა პანდემიის პროცესში, რაიმე რადიკალური გარღვევა შეძლო თქვა, ალბათ მოვიტყუებით. მას რაც ქვეყანა ჭირდება და რაც არის ეკონომიკის გარღვევა, რაღაც ნახტომის გაკეთება და ამიმართულებით კმედითი რაიმე პროგრამის დადება, გადაწყვეტილებების მიღება, ამის არანაირი საფუძველი წინამის სამწუხაროდ არ ჩაუყრია. შეიძლება ნათიას კარიერისთვის სამწუხაროდ ცუდ პერიოდს დაემთხვა, ეს პანდემია რო დაიწყო, მაშინ დაიწყო შეუდგა ამ მძიმე შრომას და თვირს. Მაგრამ საბედნიეროდაც არის ჩვენთვის, რომ იმიტომ რომ ამ პერიოდში გამოცდილი მინისტრია ძალიან ურთულესი სამინისტროა, ეკონომიკის სამინისტრო, იმიტომ რომ ყველა ამ სამინისტროზე უფრო მეტი მოთხოვნილება აქვს ადამიანებს, ვიდრე შესაძლებლობა აქვს თვითონ სამინისტროს. იგი და გაუნდირო, რომ ქვეყანა არის ღარიბი და ბევრი ორგანიზაცია სჭირდება და რადიკალური გარდაქმნები სჭირდება, რასაც უფრო მეტი გამბედაობა სჭირდება, ვიდრე ჰქონდა. Micro managementis doneze da micro doneze, fikrov digevda gadatsotelobebs da aguarebda svadasva biznes sektorebis problemebs, qol shemtkhovashi es modamati, rogorc ki vtkat agme iseti tsoto pro skhvili saketkhi iqo, mand uqe gadaudiodit egre tsodebuli buksaobis rejimze. Me chven randomime shekhvedra khonda mastanas, magalitsa totsa vitkhovdit dargis dakhmarebas, savajro tsentrebistvis sagadasakhado shegavatis gatsevis kutkhit da shuamdgomloba finansa samoizrotsam, tumsa es qolaferi samtsokhovd arafrit ar damtavda. Danis pirze gaviaret. Rașii ძირი დამსახურება ნათიასი ნამდვილად არის, კომუნიკაცია იყო ძალიან ისეთი აქტიური. ყოველგვარი ბარიერების გარეშე, აი დარეკვები თუ აი ყველანაირად, აი ჩოულებრივი რიგითი თანამშრომ მებრძოლივით, აი გუნდის წევრად ვიდით ნათიას. რაც არ უნდა სასაცილო იყოს, ყველაზე აქტიური კომუნიკაცია მე მახსოვს გახარიას მინისტრობის დროს. ანუ აი ოცნების მთავრობას რო გადავხედოთ. ყველა სხვადასხვა შემთხვევაში ახლა აი რაც კი ყოფილა შეხვედრები, ეს იყო შეხვედრები შეხვედრებისთვის. ეს კომუნიკაციის პრობლემა არ არსებობდა. ესეთ კომუნიკაციის პრობლემა რო რაღაცა შეხვედრა გადაწყვეტილის მიღება და ეს შემდეგ ჩვენ მაგალითად ამ მინისტრობის დროს ორი მშველებელი პროექტი განვახორციელეთ, ერთი ეს ოგოლის ახალი ქარხანა ვაშენეთ, მაგდოლალის ერთი რესტორანი ავაშენეთ აეროპორტზე, სადაც ნათიას უშველებელი როლი აქვს ნათამაშები, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობენ, რომ მოკლე დროში დაგვემთავრებინა და ხელი შეგვიწყო მიწის ნაკვეთის გამოყოფა და ეს შემდეგ ეს ჩვენი მხრიდან. ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ თუ განვიხილავ ჩვენ ასე ინვესტიციების მოზიდვის ვალდებულებასაც, ეგეც ისტორიულ მინიმუმზე არის, ყველაფერი დღეს დასული. თუ გაგვახსენდება, გაგვახსენდება, რა ვიცი, ნამახონხესის ამბავი მაგალითად, თუ საინვესტორი გაიქცა, თუ არ ხდები ქალბატონი ნათია და ბატონი ლევანი იყვნენ სახელმწიფოს ხედა მომლაპარაკებლები როგორც ადგილობრივებთან, ასევე ინვესტორებთან და მახსენდება ანაკლიის პროექტი, რომელიც ასევე გაჩერდა კიდევაც და მის გამოსაცხლებაზე რამდენჯერმე იყო საუბარი, მაგრამ არანაირი აბიჯარი იქნა გადადგმული. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ ვითარებაში ქალბატონი ნათიას წასვლა ქართულ ეკონომიკას რამე დიდად დააკლებს, ხო, ალბათ მოვიტყუებს. ეს არ არის დამოკიდებული უკვე მინისტრის გადაწყვეტილებაზე, იმიტომ რომ ინვესტიციების შეჩერება ხდება ზუსტად ესეთი რადიკალიზმით, ასე ვთქვათ. აი, როდესაც მოსახლეობა ეწინააღმდეგება რაღაც ცვლილებებს, ეს არის ყველაზე ცუდი. იმიტომ რომ ეს უფრო აფრთხობს ინვესტორს, ვიდრე რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება. იმიტომ რომ სისტემის შიგნით ახორციელებული ცვლილება, ერთი სისტემური მინისტრის ცვლილება მეორე სისტემური მინისტრით და რაიმე კონკრეტული ხედვა იქნება ეკონომიკური პოლიტიკის განვითარების კუთხით, ხო, მე აქ დიდ ასე ვთქვათ პოტენციალს ვერ ხედავ. რა შეიძლება ეხლა საკადრო ცვლილებები თვისობრივად არაფერი. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ რაღაც რეფორმატული ხედვები არავის არ აქვს, რაღაც ყვეთრინ აბიჯების გადადგმას არავინ არაპირებს, ეს არის უბრალოდ ერთგვარი შესაკრებთა გადანაცვლება, რომელიც ჯამს არ შეგვიცვლის. ლევან დავითაშვილი, აი, ჩემი ურთიერთობიდან გამომდინარე, უდიდესი პოტენციალი აქვს, რომ ოღონდ ერთი მომენტია რა, რაც შეიძლება თავისუფალი უნდა იყოს თავის გადაწყვეტილებაში. რაც შეიძლება თავის გადაწყვეტილებაში. მე არ მომწონს მაგალითად, როდესაც საუბრობენ
gunduri gadaçqotile, mes es ragats gonia pirveli saukunis azroneba ra, rashoshe gunduri gadaçqotileba qola temaze. Adamiani ari pirv ministri da unda gadaçqos ministra, qolaperi gunduri ragats ise mimachnia ro ragats khanigalo gunduri gada me gonia ro 5000 gazuna sheigribos ragatsagis gazata gadaçqotat. Tempi gvichirdeba ra. Tempi. Ehla tvat tu 1 kilometrs gavdivart 1 saatshi, unda gavivarot 2 tsutshi.